Ձրაფი პასუხით თქვენთვის ლენორმანი საგან ნახოთ მომავალ კვირას როგორ ბედნიერებას გპირდებათ. ნახოთ მომავალი კვირა როგორი ბედნიერება გელოდებათ თქვენ. ორა საინტერესოა, ვინც დაოჯახებას აპირებს, ვინც პარტნიორთან შეხვედრას აპირებს, ვინც სასიყვარულო ურთიერთობას აპირებს, ხვალ და საერთოდ აი მთელი კვირა იქნება აი ასეთი სასიყვარულო, რომანტიული, ბედნიერი შეხვედრები, დიალოგები გასეირნება. და ყველაზე მთავარი არის ის, რომ აი ეს ურთიერთობა ძალიან დიდი პერსპექტივა არის, რომ დაოჯახებით დაგვირგვინდეს, ხო გესმით? ასე რომ ჩემოკარგებო, გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას და დაე მომავალი კვირა ყოფილიყოს საფუძველი თქვენი ბედნიერებისა და თქვენი დაოჯახებისა. აი ესე, გისურვებთ წარმატებას, ბედნიერებას და ღვთისმფარველობას მომავალ შეხვედრამდე.